ამაგი იარაქი. არჩე. ეს ფოსფატიანები მაგას უყურე. ნათურები გვინდა. უბრალო ნათურები რომ ჩამოვკიდოთ. იკას ნიკა მოდი ნიკა. შუქი რო კონდეს. სინათლე. არა ბატონო, მე რაღაცას წიავი გეუნები. მათეც ეყოთე კვიდდა. აბა. წავედით ვიყიდ ეს რაც გჭირდებოდა და წავედით ახლა სახლისკენ და უკვე დავიღალე მეთქი გიას ხარ რაღა უნდა გავაკეთო და აღამ და დღევანდელი დღე შემოგვაყამდა და რაცნაირად ენერგია აღარა ახლა ვიყიერე ახლა ისარა დარი ეს გადაიწიე მობრუნდი აბა რა ლამაზი ბიჭი ხარ დამენა ხო შენ მოდი შო და იქნებ შრომაში მოგვიდეს ენერგია მეც ეკრევა შენ ხო ეგრე ხარ გია ხო რაღაცნაირად საჭმელიც არამშია რა ჭამიცა ვარ ყველაფერი რავი რისი ბრალია გუშინ დავიღა აუ გუშინ ძალიან დავიღა შეიძლება კი არა გუშინ და ძალიან დავიღალე რა ესაც რო დავიღლებით ალბათ თვალ კიდე უფრო ისე ვიქნები გამოფიჭული ხა რა სიძაობა ეს ეტაპი გვაკასავლი ხვალ გადავალ და რაც იქნება როგორც იქნება და მე დავისვენებ აღარ ავუყოთ ახლა. უალინგიდან მოვდივართ ახლა. სახში მივდივართ. რომელი სახში? ყველაზე მთავარი არის შინაგანად იყვე შვიდა და წნარა. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება დაალაგებულ გარემონტებულ სახლში იყო ძალიან ცუდად და შფოთში. რა თქმა უნდა, ეგრე. ამიტომ არა, მე ფიზიკურად დავიღალე გუში, გაიგე ეგია. საქმეში. თქვია, რომ ბედნიერება გარე ფაქტორებზე კი არ არის დამოკიდებული, ჩვენ შინაგან მდგომარეობაზე არის დამოკიდებული. თუ შიგნიდან მოწესრიგებული გაქვს სიტუაცია, გარე ფაქტორები ნაკლებ გავლენას აქვს. ეგრეა. ეს კიდე აღარ მახსოვს, мама. შიგნიდან უნდა იყოს სტაბილური და თეატრს და სცენები მალმალი აღმოსავლური კულტურები ცხოსო მაღაზია არის ჯანა იოგა ეს რაღაც მიმდინარეობები აი სუ იმაზეა შინაგარსი სულის ცრთობაზეა და ბევრი მიდის მაგ იმაზე მენით ამარცხებს გარე ფაქტორებს ზოგი ნაკვერჩალზე დადის ზოგი ბასრულურ სნებზე დადის შიგნიდან მოდის ეს ზალი ხო შავია ხო ხომახალი ვიყავი ხა მათემ გზები დაიზეპირა ხოთა მოუ სუიც ისაი თუნა შეუკრა მამისეო აი თუ დაიყო მარტო აქ აკალია მომიტო მომავალი მოგზაურია ზების მოვედით მოვედით ჩვენ სახში და მოვიტანეთ матраსები აი გიამ შემოიტანა ისეთი საყვარელი გოგო გავიცანი დღეს შემოთფილებო ისეთი ძვირფასი გოგო გავიცანი ვერაკი ხსნით ძალიან საყვარელი გოგო ეს გავწიოთ წამოვიღეთ ეს матраსები, ორი ცალი ორთოპედიული ძალიან კაი матраსებია სხვათა შორის. ბავშვებს აქვთ матраსები და კიდე საჩუქრები მაქვს რაღაცები. ნინას ანუ მოცემული მანქანაში მაქვს ციგნები, მე რე გაჩვენებთ მათ ეს ციგნები, მათ ესთვის ძალიან ბევრი ციგნები გამომატანა. აი ჩვენი სახლი აი ესეთ მდგომარეობაშია ძირითად იმიტომ რომ მაინც ხო მოვაცილეთ ისე აღარ არის როგორც იყო რა დღეშიც იყო და
რა მდგომარეობაშიც იყო, მაინც ისი აღარა. რა თქმა უნდა, ეხა მოწმედა კიდევ უნდა. როგორ არა, მაგრამ გიესუნიც არაფერი აღარ ადგა ჩაგუბებული, იმიტომ რომ აი ამ ძველ რაღაცებსა ქონდა სუნი, რაც ჩამოხიეთ, უკვე და გადავყარეთ. 15 მეშოკი ნაგავ გავიტანით. ეს იყო ერთი წუთი მათე. ეს იყო შვალიერები, ეს იყო პლინტუსები, რომლებიც ავყარეთ და გადავყარეთ და შიგინთ იყო ძალიან ბევრი მწერი. და ეს ყველაფერი რო გავიდა, რა ესეც არის ეს გუშინდელი რაღაცები, რაც ჩამოხიეთ და ჩენილი. ეს ქონდა სუნი. ტრი სუნი იყო. კი, ამოვიტანეთ გია და აი ამის შეღება გვინდა, ეხა თეთრად დასაღება მან დარიგი ამოვიტანე. აი ნახე, პიანინოს თავზე დავდე. ხო, ეხლა ამას გავწმე და კიდე ერთხელ. შრალთ, ხო? ეს გუშინ გავწმინდი. გია და კიდე გავწმინდოთ ერთხელ რა. ხო, გავწმენდავ ახლა და შევღება. ო, ის უნდა გვეყიდა გია ახლა ესეთ გასაწევი. მე ვიყიდოთ. ახლა გავწმენდავ ჩვენ მოთბილებო ამას და უნდა შევღებოთ. სუჯერები ცალკე უნდა შევღებოთ. ხო. შეულებრივად თავდე ეს ისა. ეგრე რომ მივაყოლდე რა ვიცი. კამერა დაიყოს, მე მგონი ჩამას, ხო? იყოს ეს ახლა ამას. გავწმენდავ შრალი კიოთი. აი ახალი დიმა. დაგია შეება. აი. რა თქო გაგოჩინა кайფნა და რო ჩამლა. აი რა. და გამოჩნდა წესები აქ. მე არა უშავს უფრო თქო იქნება და ცოტა ხრო რომ მიშვიროგია 5 სანტიმეტრია რა თქმა უნდა არის არა გებავს ამას ეს 5 ცალი უნდა ეგეთი мама ბატონო აი როგორი გამოვიდა ჩვენი კარადა, ანუ ვერანაირად ვერ დასწალა. მაინც ახლა იმას ჯობია, რა თქმა უნდა, რაც იყო. ხო, მაგრამ კიდე უნდა შევდებო, ანუ თან ორი ცალი გაშრა უკვე ხო მათე. თან გაშრა უკვე მალე შრება თან გაუში, მათე გაუში. ხო და ის რა ქვია, იცი რა საფიქრობ, შემოთბილებო, მასლიანი კრასკით ჯობია შეგებვა. მაგრამ ჯერჯერობით უკვე გული მიგივა რა ისია. გამოდი ბიჭო, გამოდი, შველია, მაინც ჯერ არ გახშრა ბოლომდე. გული მიგივა, შიგნიდან ახლა კარგად გამოწმენ და ქაღალდებ, შევაფინ და ვალაგებ რა არა. და ხოთ რა ხოლმე მომეცი. ახლა ამას გაჩვენებთ ჯერ სადაზის. სადაზი ხარ ბიჭო? გადი რო შეჭრა. და ახლა
გიას გაჩვენებთ, საწოლს აშენებს. მათემ ეგრე თქვა, მამა საწოლს აშენებს, მამა. ნაი, საწოლს აშენებს. გავაღე. გავაღე, მოთი. აბა ეს სუნი თუ გავიდა იქ დავნახოთ. ჩემო თვილებო მე ალერგიული რო ვარ სუნს ისე ვერ ვიტანგი ესეუნები. აქ ვერ ვიქნები მეთქი, მე რო შევღებოთ ეს იატაკები ალბათ სოფეში წასვლა მომიწეს რამდენიმე დღე. თუ არა და საერთოდ არ შევღებავ, სანამ არ გავაკეთებ და გავციკლავ, მე გავლაკავ და წავალ სოფეში. გავიდა სუნი. აი გარი ამ საღებავისა დადებითი მხარე რო სუნი მალე გასდის და რა ვიცი რა, ეხლა ვერ მოერია. რაღაცნაირ უხარისხო საღებავია, მაგრამ არა უშავს მე ხო ვიცი რა, სუფთაა დავალაგებ ყველაც მინდა ზემოთ. ამას უყურეთ. ამას უყურეთ ერთი და აიღარა, აიღლება და დაინახა თუ არა და საწოლი ეგრევე გაიხადა და გადაეშვა, გადახტა ბიჭი. დიდა სიგარული ვინ არის პოჭეჭუნანი? ასეთი გამოვიდა ერთი სიტყვით ჩემო თფილებო, მშვენიერია რა ვიცი. ეხა ვაგრძელებთ საქმეს. ესეც დივანი. დივანიც ავაწყეთ. ხო იცით მაკას ნაჩუქარი დივანი. ეს გაშლილი არის და კია საინტერესებდა და გაშალა. მიხუროთ აი ესეთი დივანია. აი მადლობა, რაღაცნაირია. სულ ხო ხედავთ როგორი გასაკეთებელია და რაღაცნაირია თბილი არის ჩემი სახლი. და სხვათა შორის რო შემოვედი ამ სახლში, გაჩერდი მათე რასაკეთებ. მანდ არის ძაამტვერი დე. მანდედან ეხა გამოგვაქ და შენ კიდე ეხა ეს ტილოს გააფუჭე. ჯერ ეგ უნდა დაიგავს. აი ნახეთ რა ამბავი აქ. ესეც გამოსაზიდია ეხა და მე ესეც უნდა მოწმინდო ბავშვების ოთახია ეს აკუნა და ბავშვები და ნუ მათი არა მათი ჩემთან უნდა დავაწვინო, უფრო სწორად ეს ნიკას ოთახი იქნება. ხო და ის არის თბილია რაღაცნაირი ეს სახლი და რო შემოვედი ჯერ ხო ცხოვრობდნენ გმურები და მაშინვე ეგეთი იყო. მაშინვე თბილი იყო. აი ესეთი ამბებში ვართ. ეხლა ამ კრესლებსაც გამოვიტანთ და მე გაჩვენებთ. აი ეს არის საბოლოო შედეგი დღეს. მთელი დღე ვალაგებ და 1000 ჯერ მოვწმინდე, რაც არის აი ეს არის ტვერი არ არის, 1000 ჯერ მოვწმინდე. ეს გადიროვი არის აქ შემოვიტანე. აქეთ ესეთი ამბავი არის. ის გასატანია ის კამი. ტვერი არ არის. უკვე რაც მთავარია უბრალოდ ესი თეთრი ეგრია. ეხლა იქით გაჩვენებთ. ეხლა აქ გაჩვენოთ რა ხდება, ესენი გამოვიტანეთ. აი ესეთი არის სიტუაცია აქ. იმას გადავაფარებ იმ პატარა მაგიდას. ძალიან დაღლილი ვარ ჩემო თფილებო, აი ისეთი დაღლილი ვარ, ვერ აგიხსნით. მაგრა დავიღალე. ვეღარ ავლაპარაკობ, ძლივს ვლაპარაკობ და აქაც ესეთი სიტუაცია არის. ჯერჯერობით აქ იქნება წყალი და ესეც როგორ შეიძლება შეიძლება ეს რაღაცები აქ გამოვიტანით. ამ კუთხეში მივალაგეთ რომ ეს ჩემი სურათი. აი ესეთი არის ჩემი სახლი. აი ესეთ სახლში უნდა გადმოვიდე. აი გია. გია. აი საღამოც მოვიდა, დაგვიღამდა და ეხა გადავართ და გადმოვიტანთ იმ რაღაცებს და დავცვით ფაქტიურად ნინოს ბინას. მათო, კარგად აბა მათე დავემშვიდობოთ. მაგალითად შეძობებაიც.